მინდამ. მინდაც ყველას გვინდა ეს. ეს შეიძლება უკეთილიდან დავიწყე ჩემი შესაძლებლობების გამოვლენა ამ შემთხვევაში. ქრომოსომებს არ ითვლიან 21 მარტი დაუნის სინდრომის მსოფლიო დღედ გაერთიანებული არაბების ორგანიზაციის ეგიდით 2011 წლის 10 ნოემბერს დაწესდა. მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ამ დღეს დაუნის სინდრომის შესახებ ცნობადობის ამაღლების მიზნით სხვადასხვა ღონისძიებები იმართება, მათ შორის საქართველოშიც. კამპანიას წინდა მინდა ჩვენს შეუერთით და ფერადი წინდებით ასე ვთქვათ აღვიჭურვეთ დღეს სტუდიაში. კამპანიის დეტალებზე უკვე ნატა ტაბიძე მოგვიყვება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დილამშვიდობისა ნატა. ნატასაც აქვს წინდა, უნდოდა და აქვს. გინდა წინდა. დილამშვიდობისა. დიახ, მეც მინდოდა წინდა და მეც მაქვს წინდა 2013 წელს დაუნის სინდრომის მსოფლიო ასოციაციის მიერ დაფუძნდა უთვალავი წინდის ტრადიცია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საზოგადოება ფერად წინდებს იცვამს, ამით მხარდაჭერას გამოთქვამს დაუნის სინდრომის მქონე პირების მიმართ, ცნობადობას ამაღლებს და მის სოციალურ პასუხისმგებლობას გამოხატავს. მე ახლა ვიმყოფები ლია ტაბატაძესთან ერთად, რომელიც გახლავთ საქართველოს დაუნის სინდრომის ასოციაციის ხელმძღვანელი და მინდა ვისაუბრო წლევანდელი წლის შესახებ. ყოველ წელიწად 21 მარტთან დაკავშირებით განსხვავებული მესიჯები გაქვთ თქვენ, რა იქნება წლევანდელი წლის მთავარი სათქმელი? მოგესალმებით. წელს მსოფლიო ლაპარაკობს იმაზე, თუ რას ვმატებს საზოგადოებას. What I bring to my community. ესეთი მსოფლიო გზავნილი არის, Down Syndrome International-ი აწესებს ხოლმე ყოველწლიურად და ჩვენც ყოველ წელიწად ამ გზავნილის გარშემო ვაწყობთ ჩვენს კამპანიას, წელს უკვე მეშვიდეთ. და ძალიან მნიშვნელოვანი კამპანია წინდა მინდა, ფერადი წინდებით არიან ბავშვები აღჭურვილები. მოგესალმებით ბავშვებო, დილამშვიდობისა. მე მაყურებელს მინდა უთხრა, რომ დაუნის სინდრომი მეცნიერ ჯონ დაუნს უკავშირდება, რომელმაც 1866 წელს პირველმა აღწერა დაუნის სინდრომის ტიპური ნიშნები. 800-დან ერთი ბავშვი დაუნის სინდრომით არის დაავადებული. ბოდიშს ვიხდი, დაბადებული დაუნის სინდრომი დაავადება არ არის, ეს გენეტიკური ცვლილება. ლია, იმ სტიგმების შესახებ მინდა ვისაუბრო, რაც არსებობს დაუნის სინდრომის მქონე პირებთან დაკავშირებით. კი ბატონო, პირველი სტიგმა ეს არის, რომ დაავადება დაუნის სინდრომი და ეს ასე არ არის, ეს არის გენეტიკური ცვლილება. 46 ქრომოსომის ნაცვლად მათ აქვთ 47 ქრომოსომა ყველა უჯრედში, რაც ხდება 21 ქრომოსომის გასამებით. და სიმბოლურად 21 მარტით სწორედ ამ დღეს უკავშირდება 21 რიცხვი მესამე თვის. ასევე არის გავრცელებული სტიგმა, რომ მშობლის ასაკის გამო ხდება და დედის ასაკის გამო, და ესე სტიგმა, იმიტომ რომ კვლევებმა აჩვენა, რომ პროცენტ თულად უფრო ადრეულ ასაკში ხდება შობლობა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვის, ვიდრე უკვე ხანდაზმულ ასაკში. ასევე არის გავრცელებული სტიგმა იმის შესახებ, რომ არ შეუძლიათ სწავლა, არ შეუძლიათ პროფესიის მიღება და მუშაობა, რაც არის სიცრუე და მსოფლიო გამოცდილება მაჩვენა, რომ მათ სწავლათ შეუძლიათ, დასაქმებად შეუძლიათ. და ცოცხალი მაგალითი ყავს უკვე საქართველოში, ჩვენი გიგო, რომელიც ისწავლა პროფესია, დაეუფლა თავის საქმეს და თავისი პროფესიით მუშაობს. რა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გვიხარია გიგოსაც გავესაუბრებით რამოდენმე წამში. მე მაყურებელს მინდა შევახცე, რომ მართალია ეს დღე 21 მარტს არის, თუმცა კვირეული უკვე დაიწყო და ამის ფარგლებში არაერთი აქტივობაა დაგეგმილი და მათ შორის სპექტაკლი, რომელშიც ასევე გიგო მონაწილეობს. გიგო, მოზარდ მაყურებელთა თეატრში პრემიერა გელოდებათ. როგორ მიდის მზადება სპექტაკლი? გამარჯობა, გიგო შეუკაშვილი, 22 წლის და 19-ში 7 საათზე გეწვევით და მომზადდით, იმიტომ რომ უახლოესი კაგი სპექტაკლი იქნება, კაი პრემიერა. ძალიან დიდი მადლობა სუპერას. ძალიან დიდი მადლობა ყველას. ბავშვები ჩვენთან ერთად არიან, ჩვენ გავაგრძელებთ ფერადი წინდებით ქართობას. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ 21 მარტს დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეა და ჩვენ ამ ვუერთდებით ამ დღეს და კვირეულში ვიღებთ მონაწილეობას. მეგობრები, ქრომოსომებს არითვლიან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. ქრომოსომებს არითვლიან. მადლობა. ეს გახდათ